30 გრამიანი ტყვი მაინც ვნახავს, ხო არ არის. არა, ყველა არის. მოდი ორ ცალ ტყვიას ვისვრი, იმიტომ რომ ტყუილ არ მინდა თოფი გავბოლო რა, პატივცემულო. და მინდა გაჩვენოთ, იმიტომ რომ მერე ვეღარ გავიგებ ორი ტყვია რო ვესულო, საფანს როგორ მიაფანტავს. 9 ტყვია რომ მოხდება, შეიძლება იქ სულ საცერი დამხვდეს და უბრალოდ 10 ნომერია, შეხედეთ ვაზნას, 10 ნომერია და 30 გრამიანია და მეორე არის ჟაკანი. ჟაკანი არ გვინდა, მოდი მე ფინთიხს მოგცემ და ისე სროლა. ფინთიხი და ჟაკანი მაშინ. არა, ჟაკანის სროლას დავანებოთ, თავი ფინთიხი ვესროლოთ და მწყერის საფანტო. აი ბატონო. მაინც მონადირეული გავაკეთოთ. კაი, მაშინ არა, იყოს ჩართული, არ გამოვდო. მაშინ ფინთიხს ვისვრი, ანუ ეგრეთ წოდებული კარტეჩი, რასაც ეძახიან კარტეჩს. ფინთიხი 9 კაკლიანი ნული. აი ესე 9 ცალი კაკალდევს, ზომა ნული. მოკლედ, ორ ცალ ტყვიას ვისვრი აი აქედან. და ვნახოთ როგორ მიიტანს. ანუ